ნომერი 12 ირაკლი კათამაძე, ნომერი 14 შოთა ლომია, ნომერი 15 نيكოლო ზაფაკიძე გუნდის კაპიტანი, ნომერი 18 დათო გირკიტაძე, ნომერი 21 კარისაკენ მოჭრა გეწაძემ, შემდეგ დოლიძე ცდილობდა იქ ბურთის დაუფლებას და საბოლოო ჯამში ისევ ზესტაფონელები აკონტროლებენ გეწაძე. თავად წავიდა და ალბათ დოლიძეს დაუბრუნებს. დიახ, დოლიძე მარჯვენა ფრთიდან შეიძლება ახლა გადაცემის გაკეთება. ასწია დოლიძემ, გამოიტანეს მცველებმა. სერიოზულად იკეთებს უკან. ახლა ძალიან კარგი გადაცემა დოლიძის მისამართით. დოლიძე შევიდა მარცხენა მარჯვენა ფრთიდან, საკიბათო მდგომარეობა, დარტყმა არის. გოლ! დოლიძეს აი ახლაც კარგი პასი ისევ დოლიძე მარჯვენა ფრთიდან, კიდევ ერთი გადაცემა, დარტყმა. კარგი გადაცემა ტატანაშვილისა დოლიძეზე, ისევ იგივე კომბინაცია იქ წაიქცა საბანაძა, თუმცა ბურთს გეწაძე დაეუფლა, შეიძლება დარტყმა, დარტყმა! მეკარემ მოიგერია ბწყინვალე თამაშა ქვილითაიამ, ბურთს ისევ გეწაძე დაეუფლა. კარგი კომბინაცია იყო. კუხიანიძე, არა, დოლიძე მასწია, ტატანაშვილმა დაარტყა და ბურთი ქვილით. ხონღაძემ მშვენიერი პასი ჩართო შეტევაში მარცხენა ფრთიდან. მეტოქე პარტნიორი და ახლა შეუჩერებლად და ასე რომ კიდევ ერთხელ გეუბნებით უკაცრავად, აი ახლა ძალიან კარგი კომბინაცია, ისევ დოლიძე ტატანაშვილი, დოლიძე შევიდა ზეგერ მოედანზე, დაარტყა უბრალოდ პასს აკეთებდა, არ გამოვიდა, გეწაძე დაეუფლა ამ ბურთს, დოლიძე თამაშ გარეშია და ამიტომ გეწაძე მას არ აძლევს ბურთს. გაცდა მეტოქეს, აი ახლა ასწია გუგუჩია ლომია მარცხენა ფრთიდან, ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ფეხბურთელი. აი აქ პავლოვიჩმა ითამაშა ძალიან კარგად, სუმატებს და აი ახლა დოლიძე დატოვეს ისევ მეკარესთან პირისპირ, საკიბათო მდგომარეობა, შევიდა დოლიძე და გვიანა კორ 80 კამერები ძია შემდეგ ისევ შარიკაძემ ითამაშა ძალიან კარგად, დაეუფლა ბურთს, თავადვე შევიდა საჯარიმოში, ასწია გარის გასწვრივ საბანაძე, შეიძლება დარტყმა. მთელი გუნდი თუტევს, ნახოთ რა გამოვა. დარტყმა, გაუვარდა მეკარეს და არა, არ ითვლება, არ ჩათვალეს მეკარე. შარიკაძე დაკარგა მოედნის ცენტრში, გუგუჩია ლომია, შეიძლება დარტყმა, დაარტყა კიდეც და აი წავიდა ცენტრალური მცველი ბაქარმირ ცულავაც, მთელი გუნდი იცავს თავს ესტაფონი, დარტყმა გამოიტანა ჭერიძემ, შემდეგ კიდევ ერთი დარტყმა და ეს ბოლო 3-4 წუთია, ზუგრიდი ფლობს უპირატესობას, ორი ძალიან საკიფათო შეტევა და ერთი პრობლემა, რომელიც გამოიკვეთა ჯერჯერობით, თავით თითქმის ყველა ბურთი საჯარიმოში მოიგეს ზუგდიდელებმა. კიდევ ერთი კუთხური ახლა უკვე მარჯვენა ფრთიდან. ნახოთ, ასწია დოლიძემ კარში პირდაპირ და მოპარა ბურთი, როგორც იტყვიან, თავად დაიძრა, გადააწოდა კარგად კაპანაძეს, საკიბათო მდგომარეობა, შეიძლება ამ გოლის გატანა. დააგვიანა ოდნავ კაპანაძემ, თუმცა კარგად გადააწოდა ფანცულაიას, დარტყმა. წინვალე კომბინაცია და ახლა გიორგი ფანცულაიას ბურთის სველია და ნახოთ იყავს ის სტანდარტების შემსრულებელი, დარტყმა და ზუგდიდს ყავს გუგუჩია, მაგრამ ზესტაფონს ყავს პავლოვიჩი, რომელმაც პავლოვიჩთან მატჩი დასრულდება. შეგახსენებთ, რომ რეპორტაჟი ორგანიზებული იყო საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის პრესამსახურის მიერ, უსადენო ინტერნეტის კომპანია აირმაქსი გვეხმარებოდა, გესაუბრებოდა თოთარ მაღლაკელიძე, ოპერატორი თემურ გენიკაძე, სარეჟისორო გულთან შოთა პერაძე, მადლობა.